გამარჯობათ ყველას, დიდი მადლობა თქვენი მოწმინებისთვის და იმ მოწმინებისთვისაც არა მარტო დღეს, არამედ ზოგადად მანამ სანამ პოლიტიკაში ჩავერთე. 2012 წელს მეგონა რომ ნახოთ აბა როგორ გააგრძელებენ მიშას საქმეს. მიშას კარგ საქმეს, რა თქმა უნდა, კარგ საქმეებს. როგორ გააგრძელებენ მის პროექტებს. როგორიც არის აი ეს ჟენიერ პროექტი. მაგრამ თქვენთან ერთად გულ დაცხვეტილი და იმედგაცრუებული დავჩით ამ 4 წლის განმავლობაში დიდი არაფერი არ მომხდარა. რამდენიმე ნათელი წერტილი იყო, რაც რა თქმა უნდა მივესალმები და ამას არ გვაქო. მაგრამ ძირითადი კურსი ჩვენი ქვეყნის, ჩემი აზრით და მე მგონი აი ხალხრაბლოვიდან გამომდინარე, თქვენი აზრითაც არის უარყოფითი. კურსი არის გამოსასორებელი. ეს იარაღი ჩვენს ხელშია. აი 8 ოქტომბერს ბეკა ესილაესთან ერთად ჩვენ შევწვით ამ კურსს, შევწვით ქვეყნის მიმართულებას. აი ამ შვენიერ ბავშვები აქროს განან მათი მომავალზე ვიმუშაოთ ერთად, მათ განათლებაზე, მათ ჯანმრთელობაზე, მათ კარგად ხოფნაზე, მათ მშვიდობაზე, მათ უსაფრთხოებაზე. აი ყველანაირ პროექტები არის საჭირო რომ გავაგრძელო. ბევრი არის გაჩერებული, ბევრი ჩვენ ქონდათ ასე თქვა, ან არის ახლა მაცივარში და ვადა აქვს 9 ოქტომბერს. ჩვენ თუ არა მოვიღებთ იმ პროექტებს 8 ოქტომბრის ჩვენი მხარდაჭერით 9 ოქტომბერს ვერ ამოვიღებ და ვერ გავაგზავნებ და გაგუშტება. აი, რა ვიცი, თქვენ ალბათ ტელევიზორითაც გაიგეთ, რომ ეს გადაწყვეტილება ჩემთვის არ იყო ადვილი. პოლიტიკაში შესვლის. ბევრმა მითხრა, რომ პოლიტიკური ცხოვრება ძნელია, სირთულია, სირთულებია, სიბინძურია, ტალახის სროლა, ყველანაირი პროვოკაციები და ასე შემდეგ, სკანდალები, ტყვილები, ვიცი, მაგრამ მე მზად ვარო რაღაც შეურათხოფა მივიღო, არა უშავს, მე აღვნიშნე იმ დონეზე არ ჩავალ არასდროს, მე დავრჩები ვინც ვარ და ვინც ვიყავი და არ მინდა რომ საქართველოს შეურაცხობა მიახენონ. აი თუნდაც რუსეთის ხელით, თუნდაც იმ უპატრონოების და დაუცველების რეგიონში. ნამდვილად მინდა რომ ჩვენ ავიღოთ ხელში ჩვენი მომავალი, ჩვენ გავაგრძელოთ ის პროექტები, რაც კარგი იყო და ნამდვილად სტრაფი განვითარება, მათ ბანერზე რო არის, ნამდვილად არ მესმის, მე მგონი ვიღაც შეიშალათ. სტრაფი განვითარება ნამდვილად ჩვენი დევიზი იყო და ჩვენი საქმე და ეს გაჩვენე კიდევაც იმ 8-9 წლის განმავლობაში, რომ ჩვენ საქმე ვიცით, პროფესიონალები ყავს, ხედვა გვაქვს, ერთიანი ხედვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გუნდური პრინციპი დღეს ნამდვილად მე ვერ ხედავ, ზოგი ევროპაზე საუბრობს, ზოგი რუსეთზე საუბრობს. რა ვიცი, ეს ყველაფერი ერთად არ გამოდის, რა თქმა უნდა. არჩევანი უნდა გაკეთდეს გუნდშიც, სადაც მიდიხარ, რისიც გჯერა, ხო, ამითვის უნდა იბრძოლო. და მათთან არ არის ეს ერთიანი გუნდი, არ არის ეს გულიანი მუშაობა. ფულიანი მუშაობა რამდენი გინდა? გულიანი მუშაობა რამდენი გინდა?